გააკეთე მანქანა? გაკეთებულია. ცოტა მიჭყენდია. რამდენი გითხრეს ამის გაკეთებაში? 6000 ლარი. 6000 ლარი სულ ღის ეს მანქანა? კაი კაცო რა. არ გააკეთო იყოს ესე ახალი მანქანა როდის გეყოლება ციც? მალე ძალიან. ხო არა? ამას რას უზამ გადააგდებ? არა, ჩემ ძველი. გინდა შენ მოქცე? ვი, გალო რა გვინდა მანქანა? ხალხი თხოულობს რომ გეყოფათო პოლიტიკაზე ლაპარაკიო და იღადავე ჩემდაც ორი კლოუნი ვართ, ვინმე ამაში ფულს გვიხდის თუ როგორ არის თქვენი საქმე? ეს ერთი, მეორეც კიდე ვიღაცებს TikTok-ზე მიაქვთ, YouTube-ზე მიაქვთ და ჩვენ ნაზზე არა ვართ, ციცო. კაცო, მე ოფიციალურად მითხრეს მარტო დადებითი ემოციებიო, რო ჩამიდგეს ეს რკინის გული. რკინის გული? ხო. მე ეცა ლალი ქალო. ეს ხო გითხარ? ოროთახიანი ბინასავით აქ ეს დაჭრეული მანქანა მყავს. ძალიან კაია ეს დაჭრეულს მნიშვნელობა არ აქვს, მთავარია. მთავარია გული და სული. ფეხებზე მკიდია რა მაცვია, მთავარია ხო ვარ დაფარული. რატო კიდია გოგო ფეხებზე? აბა ეს რა გაცვია რა არის ეს? ეს მაქს მარასია. თხილად. არ მივდივარ არსად. ციცო მაგარ ხონძეა, კიდე რაღაცის თქმა უნდა თქვი. ხო ხედავია რომ სამჯერ არ დაგიჭირეს ახლა. მithქვა ეგ. ერთხელ არ დაგიჭირეს, ორჯერ არ დაგიჭირეს, დაგიჭერენ ჩუმადენო. დაგიჭერენ და მოგტყნავენ. ხო. ეს რა ბრილიანტის ბეჭედი გიკეთია, ჩემო სიხარულო. რა იშოვე ამისთანა? შენ ახლა გინდა რომ დაამტკიცო რომ ეს ბრილიანტი არ არის, ხო? მე რა უნდა დავამტკიცო? ხელოვნურია? აქეთ მომისმინე. აბა რა არის ეს? მე შენ ახლა გიყიდე ბრილიანტის შესამოწმებელი. და გიკრძალება დღეიდან ჩემი იუველირნი იზდელიების შეურაცხყოფა. იღებ ამ იქნება ბრილიანტი, მაგრამ იქნება ალბათ ლაბორატორიული, ციცო. მოიტა ეგ ლაბორატორიულს გაჩვენებ ახლა მე შენ. მიდი აბა. ეს არის შესამოწმებელი. აუ, ჩემი გახსენი. გაიგე? მე ახლა ამას შენ დაგიყენებ და სანამ შემეკითხები რა არისო, ამას ამოიღებ, შემიმოწმებ და მერე შემეკითხები. კაი, აბა მიდი. ამას შეხედე. აუ, რები, აუ, რამდენი ხარახურა უყვარს ამ ქალს რა. თემუზე აქვს ნაყიდი, თემუ. არა. ვაი, საქართველო. ისე შენ რა გითხარი, რამდენი თემუზეა რა თამუნას ფიცა ვარ, თემუზე ნაყიდი არ არის. ესე იგი, რა დღეში ჩავარდით ჩვენ მოსახლეობა, რომ ერთადერთი რაც გვახარებს თემუს ამანათებია. უი, მართლა? რეკლამა არ გეკონა. რა ქვა, ქალო?